გადაცემაში სტუმრობისთვის. Საიდან მოვიდა საერთოდ ეს თემა, როგორც საიდან გაჩნდა დღის წესრიგში თემა, იქნება თუ არა სწორი ტერმინი მცოცავი ოკუპაცია? Მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს. დავიწყებ ჩემს თქვენთან დიალოგს იმით, რომ 2008 წელს რუსეთის მიერ განხორციელებული ოკუპაცია არის ის ფაქტი, რომლის და ის რეალობა, რომლის წინაშეც დღეს დგას საქართველო იმ დროიდან მოყოლებული, და ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი გამოწვევა ნებისმიერი ხელისუფლებისთვის, რომელიც არის მოქმედი საქართველოში. მე მინდა გითხრათ, რომ ეს ოკუპაცია შეეხო უამრავ ადამიანს და ჩვენ ალბათ ყველამ ძალიან კარგად ვიცით, თუ რა შედეგები მოიტანა თითოეული იმ ადამიანისათვის, პირველ რიგში რომელიც იძულებული გახდა დაეტოვებინა იქ საკუთარი სახლები და გადასულიყო ქვეყნის სხვადასხვა ადგილას, შეეფარებინა სხვადასხვა ადგილს, შეეფარებინა თავი. მე ეს თემა ძალიან ახლო არის ჩემთან, არა მხოლოდ როგორც ერთი რიგითი მოქალაქისათვის, არამედ იმ თვალსაზრისითაც, რომ სწორედ იმდროინდელი ხელისუფლების ასეთ ვიტყოდი ესეთ ქვეყნის წინააღმდეგ მიმართულ ქმედებების შედეგად დაკარგული ტერიტორიებში, იმ 103 სოფელში, რომელიც დაიკარგა 2008 წლის ომის შემდეგ, ერთ-ერთი სოფელი თამარაშენი სწორედ ჩემი სოფელია, სადაც პირადად მეც ჰქონდა სახლი და დღეს იქ განლაგებული არის სწორედ საოკუპაციო ჯარების ნაწილები, სწორედ ჩემი სახლის არტისტი. აი ბატონ ლევან, თქვენც აი ამ კონტექსტით იმის თქმა გინდათ, ეს ძალიან სამწუხაროა, განსაკუთრებით მძიმეა მათთვის, ვინც დაკარგა იქ კიდევ დამატებით არ მხოლოდ სამშობლოს ნაწილი, არამედ საკუთარი ქონების ნაწილიც, მაგრამ აი ყველაფერი ეს ცოტა უფრო ფართო კონტექსტში იმისი თქვათ მიმანიშნებელია, რომ მოქმედი ხელისუფლება ცდილობს მთელი პასუხისმგებლობა გადაიტანოს ყოფილზე, რაც შეიძლება ლოგიკური იყოს კიდეც, გასაგები იყოს კიდეც, თუმცა აქ ჩდება სხვა კითხვა: რატომ გაჩნდა ასეთი გზავნილი, რომ ეს არ არის მცოცავი ოკუპაცია, რომ ეს არის რაღაც სხვა ოკუპაცია, რომელიც არის და იყო? კი ბატონო, ამას ამბობს მოქმედი ხელისუფლება, მაგრამ რატომ საერთოდ გაუსვა ხაზი ხელისუფლებამ ამ მომენტისთვის, ამ მოცემულობაში, აი ამ კონკრეტულ საკითხს? ნინო, შევეხები თქვენი კითხვის პირველ ნაწილს, კომენტარის პირველ ნაწილს უბრალოდ. ჩვენი ხელისუფლება და ჩვენი გუნდი არ გაურბის არანაირ პასუხისმგებლობას და არავის გადანაწილებას ან გადატანას არ ვაპირებთ იმ პასუხისმგებლობის, რაც მართველ გუნდს აქვს და რაც ხალხის მიერ აქვს ჩაბარებული. ამიტომ ჩვენ თვითონ სრული პასუხისმგებლობით ჩვენ ვაგვარებთ და ვცდილობთ მაქსიმალურად მოვაგვაროთ ყველა პრობლემა და გამოწვევა, რომელიც არის ქვეყნის წინაშე. ეს ერთი, და არავისკენ არ ვაპირებთ თითის გაშვერას. თუმცა უნდა მოსახლეობა, ჩვენი ვალდებულება ისიც არის, როგორც მართველი გუნდის, რომ მოსახლეობა მიცოდეს სიმართლე ყველა დეტალში. და ეს სიმართლე არის შემდეგი, რომ ოკუპაცია არის ერთი, რომელიც მოხდა 2008 წელს, და მე სხვათაშორის ნაციონალური მოძრაობის წევრებს, რომლებიც აპელირებენ მსგავსი ტიპის ფრაზებით, მინდა მოუწოდო კარგად გადახედონ იმ 6 პუნქტიან შეთანხმებას ცეცხლის შეწყვეტის შესახებ, რომელიც თავის დროზე ევროკავშირის და ევროპის სხვადასხვა ლიდერების ჩარევის შედეგად იქნა ხელმოწერილი საქართველოს მიერ, სადაც პირდაპირ არის ნათქვამი, რომ დროებითი, ასე ვთქვათ, ხაზგამყოფი, ანუ საზღვარი არის სამხრეთ ოსეთის ყოფილი სამხრეთ ოსეთის, ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის ადმინისტრაციული საზღვარი, რომლის გასწვრივაც დღეს, რა თქმა უნდა, ოკუპანტები, რუსი ოკუპანტები ავლებენ საზღვარს, ხდება აღმართვა ამ ხაზის გასწვრივ, ამ საზღვრის. ხილული ხდება რეალურად, აი სწორედ ის ხელშეკრულება, რაც ასევე ოკუპაციის კანონში არის, სწორედ იმდროინდელი პარლამენტის და პრეზიდენტის მიერ ხელმოწერილი, დღეს საქართველოს მოსახლეობისთვის ხდება ეს ყველაფერი ხილული. იმიტომ რომ ის მავთულხვართი იქნება, ფინიში იქნება თუ სხვა რაიმე ნაგებობა, არის ხილული ფიზიკურად და ჩვენ ამას უკვე თვალნათლივ ვხედავთ. ეს არის ის დიდი პრობლემა, რომელიც რეალურად არსებობს და ეს
ეს არის ოკუპაციის პრობლემა, რა თქმა უნდა. მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ოკუპაცია არის ის, რაც მოხდა 2008 წელს და ჩვენ ყველამ ერთად, რა თქმა უნდა, უნდა გავაკეთოთ ყველაფერი იმისათვის, რომ დავიბრუნოთ ეს ტერიტორიები. ეს არის უცილობელი ამოცანა ნებისმიერი ხელისუფლების საქართველოში მყოფის, მათ შორის ბუნებრივია ჩვენი ხელისუფლების. გადმოლევან გამოდის, რომ თუკი საზღვარი კიდევ გადმოიწევს, ეს შეიძლება ჩაითვალოს, რომ წინასწარ უკვე დაკარგული აქვს ყოფილ ხელისუფლებას, ხომ? ასეთი ლოგიკა გამოდის, იმიტომ რომ თუკი იკარგება ის, რაც დადგინდა კონკრეტული ხელშეკრულების ფარგლებში, მე ვცდილობ გავერკვე, ხო, თქვენ რაც თქვით იმაში და თუ სწორად გავიგე, შეიძლება დამეთანხმეთ, რაც იმ ხელშეკრულებაში ჩაიდო, რაც მაშინ იქ ითქვა და მოეწერა ხელი, რომ ეს სამხრეთ ოსეთის ავტონომიური ოლქის ყოფილი ტერიტორია არის შემოსაზღვრული. დღეს ის ხდება ხილული. ანუ შეიძლება ამან კიდევ გადმოიწიოს სამწუხაროდ ეს საზღვარი ყოფილი გადის საქართველოს ავტობანზე, ცენტრალურ ავტობანზე. ესე იგი ჩვენ თუ ხვალმე ვიღებთ ავტობანზე მართულ ხლარც, ეს იქნება წინა ხელისუფლების მიერ დაკარგული ტერიტორია, რომელზეც პასუხისგებელი პირველ რიგში ის არის და შემდეგ თქვენ. ასე გამოდის, ხომ? და ეს იქნება პასუხი თქვენი ამორჩევლისთვისაც და მოქალაქეებისთვისაც. მოდით გავმიჯნოთ რა თემებზე ვსაუბრობთ, ინო თქვენ ერთად შევეცადოთ, რომ გავერკვიოთ ამ თემებში. ანუ მე დავასახელე ის კონკრეტული ფაქტი, რაც არსებობს ჩაწერილი კანონში, რაც არის ჩაწერილი იმ ხელშეკრულების ცეცხლის შეწყვეტის შესახებ ხელშეკრულებაში. ეს არის ფაქტი, რომელიც ჩვენ გვაქვს არა მარტო ჩვენ ხელისუფლებას, არამედ მთელ საქართველოს მოსახლეობას სამწუხაროდ გვაქვს ეს მოცემულობა. ეს ერთი. ეხლა რაც შეეხება ავტობანთან დაკავშირებით, რამოდენიმეჯერ გაიჟღერა მედიაშიც ამ თემას და მინდა გითხრათ ერთი რამ, რომ ის თემა, რომ 400 მეტრით არის დაშორებული ცენტრალური ავტობანიდან ეს ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, აი ამ არც კი მინდა საზღვარი დავარქვა ამ ზოლის ნაწილი, ესე არის 2008 წლიდან. ეს არ არის ის თემა, რომ იმ საზღვარმა გადმოიწია ავტობანისკენ უკანასკნელი, არ ვიცი, 2, 3, 4 ან თუნდაც 5 წლის განმავლობაში. 2008 წლის შემდეგ ეს ესეა. უბრალოდ მეც ვიტყვი, რომ ნაციონალურ მოძრაობას ჩვევია მსგავსი ტიპის მანიპულირების ცდელობები. ის თავის დროზე 2008 წელს, მე ესე შეფასებას მივცემდი, თავის ქვეყნის წინააღმდეგ ახორციელებდა პროვოკაციულ საომარ მოქმედებებს და დღეს ახორციელებს პროვოკაციულ საინფორმაციო კამპანიას. ეს შემიძლია ნამდვილად ხაზგასმით აღნიშნო, იმიტომ რომ ფაქტებით უნდა ვისაუბროთ, ხო ჩვენ? ფაქტი არის ის ხელშეკრულება, რომელიც მათივე ხელმოწერილი არის, ფაქტი არის ის კანონი, რომელიც მათივე დროს არის მიღებული და ფაქტი არის ის, რაც წერია იმ კანონში, ამას ხო ვერავინ ვერ გაექცევა. ეს არის ის მოცემული სამწუხარო მოცემულობა. ჩვენ ოკუპირებული გვაქვს ჩვენი ქვეყნის ტერიტორია, ეს ვიცით. თუმცა ეხლა დეტალებში შესვლა ძალიან შორს წაგვიყვანს, უფრო ხანგრძლივი გადაცემის თემა არის, მაგრამ ისმის კითხვები, რომელიც არამხოლოდ წყინვალის რეგიონის, სამაჩაბლოს რეგიონს ეხება, არამედ მაგალითად ეხება იგივე აფხაზეთის ტერიტორიასაც, როდესაც ზემო კოდორს არქმევ, ისა კოდორის ხეობას არქმევ აფხაზეთის ზემო აფხაზეთს, რაც გააკეთა სწორედ იმ ხელისუფლებამ და შემდგომ მისი ოკუპაციის დროს იგივენაირ ხელშეკრულებაში ხდება კოდორის ხეობაც აფხაზეთთან მიმართებაში. ანუ ეს არის ის ქმედებები, რომელიც ჩვენ გონია, რომ არის სწორედ დანაშაული საკუთარი ქვეყნის წინაშე. მაგრამ ჩვენ ამითი არ ვცხოვრობთ, ჩვენ ვცხოვრობთ მომავლით და ჩვენ გვინდა, რომ ეს ტერიტორია დავიბრუნოთ. ჩვენი ამოცანაა ეს, რომ ეს ტერიტორიები დაბრუნდეს. ჩვენი ამოცანაა, რომ აფხაზ და ოს ჩვენს მეგობრებთან, ძმებთან, ნათესავებთან აღდგეს ჩვეულებრივი ის ურთიერთობა, რაც იყო საქართველოში. ეს არის ჩვენი ამოცანა. ჩვენ მხოლოდ ტერიტორიების ფიზიკური დაბრუნება არ მინდა. ჩვენ გვინდა დაბრუნება იმ დაგვარად, რომ ისევ თანაცხოვრება ხდებოდეს მშვიდობიანი აფხაზებთან და ოსებთან. იმიტომ რომ ისინი ისევე არიან ჩვენი ნაწილი, როგორც სხვა რეგიონის. ეს პრინციპში, რასაც თქვენ ამბობთ, გასაგებია და სულ სხვა საკითხია. ჩვენი დღევანდელი ინტერესი, ისევე როგორც საზოგადოების იმ ნაწილის, რომელიც ახლა ჩვენ გვიყურებს, გამოიწვია იმან, რომ გუშინ ითქვა მთავრობის წევრის მხრიდან, რომ მცოცავი ოკუპაცია, როგორც ასეთი, არ არსებობს და ამას ადგილი არ აქვს. მე უბრალოდ მაინტერესებს თქვენთან ვიკითხო, ეს რამდენად სწორი და გასაგები განცხადება იყო? შეუქმნა თუ არა უმრავლესობას ამან დისკომფორტი, თუ პირიქით უმრავლესობას მან დაასწრო იმის თქმა, რისი თქმაც უნდოდა ზოგადად ხელისუფლებას ამ კონკრეტულ თემასთან დაკავშირებით?
Am concretul tema asta, dacă au și revit, tavarii, tema are, sunt heli suplebas, tkmazda PR campanii, sunt armoiubas, chiar apireps, heli suplebas, realul, adres, mușaubs, am temaze. Tăți stilops rome, sakit, higadați cu toți. Race, heba, ha, concretul ad soțaui ocupații, sakit, stu, șeva, heve, șeva, heve, titon am termis, mirați ganum arte, eclarați, logicurat, ce mi-a zrit, auxeli, achidan gaun dinare, mengoni, mahurebeli, titon ga, acheteps, dascunas rom, soțaui, ocupații, este termini, are soret i provocațiuni, sa informațiu, campanii snațili, visați, vinți, ați armoie, soret, ai am terminit, apeli rebazda, vinți stilul, strom este termini, ihos, tanergili, ta șecna, sa zugaduie baz, canta, titcos, hdeba, asetcoat, raime tipis, tamat ebiti, ocupi reba, ucenit teritoriul evis. Esa este ușneolovan. Medzalem capiot gaumarte, mem gonilu, im, helșecrulebis, mihreduit, hdeba, matiu, helmoțerul, helșecrulebis, da, დასტურებულის იმ დროინდელი პარლამენტის მიერ მიღებული ოკუპირების შესახებ კანონით სწორედ არის განსაზღვრული ყოფილი სამხრეთ ოსეთის ეგრეთ წოდებული ადმინისტრაციული საზღვარი. Იქ ხდება კიდევ ერთხელ ვიმეორებ ხილული საზღვრის აღმართვა. ესე იგი ვიდრე უკაცრავად ბატონ ლევან აი დავაზუსტოთ ვიდრე ძველი სამხრეთ ოსეთის ავტონომიური ოლქის ფარგლებში მოძრაობს რუსეთის სახელმწიფო როგორც ოკუპანტი მანამდე ეს ჩვენ შეგვიძლია ჩავთვალოთ რაღაცა ტიპის აი ძველი უბრალოდ სააკაშვილის დროს ხელმოწერილი შეთანხმების ნაწილად და არ უნდა გაგვიკვირდეს მოკლედ და არც მწოცავი ოკუპაცია დავარქვა თამას ფორმაზე გამოდის ეს შეიძლება ეს შეიძლება აი გაკვირვებაზე არ არის საქმე ეს არის ქაღალდზე დატანილი ეს არის რა თქმა უნდა აღმაშფოთებელი, ეს არის საერთაშორისო ნორმების დარღვევა, არა თუ არ უნდა გაგვიკვირდეს, ეს არის ჩვენი ქვეყნის ოკუპაცია. Და ესე ქვია პირდაპირ, ხო, ამას არავინ არ გაურბის ამ პრობლემას, ეს არის კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრობლემა და ტკივნეული პრობლემა. Არა თუ არ უნდა გაგვიკვირდეს, კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს არის ოკუპირებული ტერიტორია. Უბრალოდ ოკუპირებული ტერიტორია არის შემდგომში ასე ვთქვათ, აღწერილი იმ დოკუმენტებში სადგადი საზღვარი და ასე შემდეგ დროებითი საზღვარი, რა თქმა უნდა, სანამ საერთაშორისო საზოგადოებასთან ერთად საქართველო მოახერხებს იმას, რომ ეს ტერიტორიები დაიბრუნოს და ადამიანები დაბრუნდნენ თავიანთ საცხოვრებელ ადგილებში, ეს არის განსაზღვრული სწორედ იმ კონკრეტული საკანონმდებლო აქტებით, რომელიც არის მიღებული, ხელმოწერილი, დადასტურებული საერთაშორისო საზოგადოების წინაშე, ესე იმიტომ, რომ თუ გახსოვთ ეს იყო სწორედ ევროკავშირის მიერ შემოთავაზებული, ევროკავშირთან ერთად უფრო სწორედ შემოთავაზებული მსგავსი ტიპის დოკუმენტის ექვსპუნქტიანი გეგმა. Ძალიან ვთხოვ ყველას, რომ ოპონენტებს, მათ შორის მედიას, კრიტიკოსებს და ასე შემდეგ, ჯერ კარგად წაიკითხონ რა წერია იმ პუნქტებში, კარგად გადაიკითხონ ოკუპაციის შესახებ კანონი, კარგად დააკვირდნენ იქ რა თარიღებია დასმული და მერე დაუწყონ დღევანდელ ხელისუფლებას კრიტიკა ამაზე ამა თუ იმ საკითხზე. Ai bolo kitkva damcham, tkven ras daarkmevdit, modi ase davsav kitkvas im aktivobas, rasats Ruseti rogorc okupanti sakhmtsipo dro da dro konfliktis zonashi akhortsielebs. Samkhedlobashi maqs ai is rasats tkven tsotsavs aruzodebt, magram rasats aqs adgili rats faktia da rats mokhalakhebzets aisakheba. E batonul, ne amas pirul și da oricum de ocupantis, ucanonul, kmedebas, საზღვრის აღმართვასთან დაკავშირებით. Ეს არის მათი უკანონო ქმედება, იმიტომ რომ ჯერ ერთი ეს არის ოკუპაცია, ეს არის ოკუპირებული ტერიტორიები და არანაირ საერთაშორისო ნორმებში ეს არ ჯდება და ეს არის პირველ რიგში პრობლემა და დავარქმევდი იმ სხვადასხვა ქმედებებს, რომელსაც ის ახორციელებს, დავარქმევდი პროვოკაციებს, რომელიც ხორციელდება სწორედ ამ ოკუპირებული ტერიტორიის ფარგლებში და ჩვენ ძალიან დიდი სიფრთხილე გვმართებს სწორედ ამასთან დაკავშირებით. Უნდა ვეცადოთ დავიბრუნოთ ეს ტერიტორიები, მაგრამ პირველ რიგში არავის არ უნდა დაგვაუწყდეს, რომ ეს არის ის ოკუპაცია, რომელიც რუსეთმა განახორციელა საქართველოსთან მიმართებაში. დიდი მადლობა. ლევან კობერიძე, ქართული ოცნების წარმომადგენელი, პასუხობდა ჩვენ შეკითხვებს. ჩვენ სტუდიისკენ გადმოვინაცვლებთ ლაშა ტულუშგველის, რეზონანსის მთავარი რედაქტორი, ასევე გიგლა ბარამიძე, დემოკრატიული მოძრაობის წარმომადგენელი. სამომშვიდობო ბატონებო, მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. ლაშა, თქვენთან კითხვით მინდა დავიწყო. მაინტერესებს თქვენ რა შტაბის შეიძლება დაგიტოვათ აი